გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. ვიწყებ ჩვენ გადაცემას, რომელსაც ეწოდება მზის საათი. ეს არის, ვიმეორებ, ეზოტერული გადაცემა, რა თქმა უნდა, მოიცავს ფართო დიაპაზონს და არის სხვადასხვა თემებზე საუბარი. ჩვენ წინა გადაცემაზე საუბარი ჰქონდა ემოციაზე. Да эмоция იმდენად ფართე გაგებით გამოჩნდა, რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ წინა საუბრის დროს აი ამ თემის ამოწურვა. Რა არის ემოცია? ემოცია ეს არის ადამიანის ბუნებრივი რეაქცია მოვლენის ან რაიმე საგნის მიმართ. Როდესაც ადამიანი რაიმე მოვლენას უყურებს, იმისთვის არის მოულოდნელი ან არის რაღაც საკვირველი, ის აუცილებლად გამოხატავს ემოციას. Ასევე როდესაც ადამიანი ნახულობს რაღაცა საინტერესო საგანს ან ბუნების ქმნილებას რაღაც საინტერესოს, აი მაშინაც გამოხატავს თან ემოციას. Რა თქმა უნდა, ეს არის საუბარი, როდესაც ადამიანი ეცნობა ბუნებას და არის რაღაცა აი შეცნობის დროს ემოციას გაუცილებლად გამოხატავს. აი ესე ემოციის გამოხატვის გარეშე არც შეიძლება რომ მოხდეს ეს. Მაგრამ არის ემოცია კიდევ სხვადასხვანაირი, არის ემოცია დადებითი, არის ემოცია უარყოფითი. Აი მაგალითად არის აი რაღაც შეხარული არის ის დადებითი ემოცია არის და ის აკეთებს ძალიან საინტერესო ცვლილებებს ადამიანის როგორც სულიერ ასპექტში, ასე ფიზიკურში და ასე შემდეგ. Ну, ეს ჩვენ ვიცით ასე მეტ ნაკლებად თუ არა, მაგრამ ჩვენ ახლა მაინც აქცენტი გვექნება ძირითადად იმ ემოციებზე, რომელი ემოციებიც იწევს უარყოფით შეგრძნებას და უარყოფით მოვლენას თვითონ ადამიანში შინაგანად. აი მაგალითად თუ ემოცია არის ძლიერი, რამდენადაც ძლიერია ემოცია, იმდენად უნდა ვიცოდეთ, რომ იმდენად სუსტი არის გონებრივი ამ დროს აზროვნება. Და პირიქით კიდევ, როდესაც გონებრივი ეს აქმა სხვა გვარია, მაშინ ემოცია ნაკლები არის. აი თუ მაგალითად ზოგიერთ საგანი არ მოვლენის მიმართ, ზოგი გამოხატავს ემოციას სხვანაირს, ზოგი სხვადასხვანაირს, რამოდენიმე ადამიანი რომ დააყენოს სხვადასხვა ემოციას გამოხატავს. Თუ ახლა ადამიანი ძალიან გათვითცნობიერებულია ბუნების კანონებში და რაღაცა, მისთვის ემოცია არ იქნება. ის ამას აღიქვამს, როგორც ბუნებრივი მოვლენა იქნება თუ რაც იქნება, ამას აღიქვამს, როგორც ჩვეულებრივი მოვლენა და ის განსაზღვრავს აზროვნებით, გონებით. Ის ხედავს გონებით, რომ ეს ასე უნდა მოხდეს, ან ეს ასე იყო და ასე შემდეგ. Იმისთვის გასაკვირი არ არის. ესე იგი, ემოცია ერთი მხრივ იწევს გაკვირების შედეგია ერთი მხრივ. Მაგრამ არის ემოცია სხვაც, ამაზე მე ვისაუბრეთ ჩვენ. Холо დროდესაც მე მინდა გავავლო ხაზე აი ზუსტად იმაზე, როდესაც ემოცია მეტია აზროვნებაზე, ემოცია მეტია გონებაზე, აი რა ხდება ამ შემთხვევაში. აი ეს ძირითადად ადამიანთა მთელი რვა ვიღოთ რომელიმე ერი ან თლიანად კაცობრიობა ემოციას ემორჩილება დაახლოებით 70%, 75%, მაგრამ ბოლო პერიოდებში აი დაუშვათ ბოლო 10 წელი, ბოლო 15, 20 წლის განმავლობაში ემოციური ადამიანის რიცხვი თანდათან მატულობს და შეიძლება 80%-ზეც მეტი იყოს. ეს გამოწვეული არის სხვადასხვა მიზეზების გამო და ამას დასაწყისი შორეულიდან აქვს, რა თქმა უნდა, ემოციები სული ყოველთვის იყო ადამიანში, მაგრამ აი ესეთი ძლიერი ემოცია, იმიტომ რომ დავაკვირდეთ ახლა ჩვენ, აი განაგონებრიობა მართავს კაცობრიობას, დავაკვირდეთ მეგობრებო. არ არის ეს ასე. Упро эмоция მართავს ამ ბოლო პერიოდში. აი სულ ემოციები, აი ამ წუთში გამოაცხადები რაღაცას, მეორე წუთში გამოაცხადები სხვა რამეს. Мере გამოაცხადებენ კიდე საპირისპიროს, ეს გონების მიღმა არის. ეს არის ემოციიდან ნათქვამი. ეხლა მე არ მინდა ყველაფერი დავაკონკრეტო და რაღაც, მაგრამ ერთი რამ არის, აი ეხლა ჩვენ ვართ ისეთი პერიოდი, ნუ კოვიდის შემოტევა არის, ვიცით ეს ყველა თელ სოფლიოში არის. ამ დროს რა არის, ცით? გვეუბნებია რომ როდესაც ძლიერი შემოტევები იყო, გვეუბნებოდნენ რომ იჭექით სახლში, სახლიდან არ გახვიდეთ.
კი ბატონო, ვიძეთ სახლში და არ გავიდეთ სახლიდან. ვართ უმოძრაოდ. ამ დროს უმოძრაობა რა არის? უმოძრაობა არის მიზეზი დაავადების საერთოდ. აი წარმოიდგინეთ თქვენ რომ 2-3 დღე რო ადამიანი ლოგიზე იწვის ჯანმრთელი ადამიანი, მესამე დღეს ის აღარ არის ის ჯანმრთელი. ის უკვე დაავადებულია, რაღაცით არის დაავადებული. ეს თავისავად ცხადია. უმოძრაობა. ესე იგი, ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ უმოძრაოდ. პირიქით, უდა ვიმოძრაოთ და რატომ? იმიტომ რომ აი როდესაც დაემართა COVID და უშვათ და რაღაცა ყავდათ საავადმყოფოში და ასე შემდეგ, იმას ეუბნებოდნენ იარეთ, იარეთ. და ისინი რა თქმა უნდა ოთახში იყო თუ აივანზე იყო, გადიოდნენ და დადიოდნენ, ისე არ ჩერდებოდნენ. რატომ? იმიტომ რომ სიარული კარგია COVID, იმიტომ რომ როდესაც ფეხის ტერფები მუშაობს, ჩვენ ერთი ავხსენეთ ერთ დროს ფეხის ტერფების მუშაობა, ფეხის ტერფების მასაჟი და ფეხის ტერფების ასე მოძრაობა პირდაპირ დადებითად მუშაობს, მოქმედებს დადებითად ფილტვებზე. აი ეს ქვედა კიდურები მუშმენს ფირდებზე, აი ზედა კიდურები მაგალითად ხელების მოძრაობა და ეს მუშაობს კუჭნაწლავის სისტემაზე. ეს ჩვენ ავხსენით ერთხელ და აი ამას. ამიტომ ეხლა გასაკვირია, გეუბნებიან არის მოძრაო? არა და საჭირო არის მოძრაობა იმისათვის რომ COVID-ი გადავლახოთ. აი რა შეასაკვე, ეს ემოციური ნატვა, ეს არ არის აზრობრივად, აი ეს ნათქვამი მე ასე მიმაჩნია და თუ ვინმე დამიმტკიცებს ამას, რომ ეს ერთიც მართალია და მეორეც მართალია, ნუ მაშინ მე აღარაფერს არ ვარ. ეს უკვე ემოციის უმაღლესი გამოვლინება იქნება, რომელიც არის სუსტი აზროვნების ნაყოფი. აი ჩემი აზრი ეს არის და ეს ჩემი აზრი კი არ არის, ეს აზრი ეყრდნობა ჭეშმარიტებას. ეყრდნობა იმას, რაც მე წეღან მოგახსენეთ, რომ მოძრაობა რისთვის არის კარგი და საერთოდ არის მოძრაობა კარგი. უმოძრაობა არის აზროვნებაც ასევეა. აზროვნებს ადამიანი, აზროვნებს, აი როცა არაზროვნებს ადამიანი, იმის გონებას იპყრობს ემოცია და ემოცია არის უკვე გონების დამყრობი. და რა ხდება? ადამიანი არის ბრბოს ნაწილი. პირდაპირ ვაცხადებ. ადამიანი არის ამ შემთხვევაში ბრბოს ნაწილი. აი წარმოიდგინეთ, ეს ძალიან კარგად იციან ლიდერებმა. აი რევოლუციის ლიდერები ავიღოთ რაღაც. აი მაგრამ ძალიან კარგად იციან ეს და რასაკეთებენ იცით? არის ესეთი კარგი გამოთქვა, რომ ემოციურად თავის დროზე ნასროლი სიტყვა უფრო ძლიერია ვიდრე აზროვნებით და ლოგიკით დამტკიცებული რაიმე მოქმედება. აი რაიმე დაუშვათ რაღაც მოქმედება არის, არ დაუშვათ რაღაცა ლოგიკური დასკვნა არის. აი ლოგიკური დასკვნას აი ეს მასა არიღებს და აი ემოციურად ნასროლ სიტყვას იმწუჩი იღებს. ეს ლიდერებმა კარგი, ეს სხვათა შორის ავად სახსენებელმა ლენინმა იცოდა ძალიან კარგად. ისეთ დროს გამოდიოდა და ისეთ აზრებს იტყოდა, რომ ხალხი რა იყო? უწიგნური ხალხი იყო, არაფრის მქონე ხალხი იყო, პროლეტარი რა, პროლეტარი არის, რაფერი არ აქვს. არაფერი მას არა აქვს, არც აზროვნება არ აქვს, წიგნი არ ქონდა წაკითხული, ასოებს ვერ ცნობდნენ. ამ ხალხზე ძალიან კარგად იყო. და კიდეც გაიმარჯვეს, რატომ გაიმარჯვეს? იმიტომ რომ ბევრი იყვნენ. რატომ არის? სახარებაში წერია, რომ ქორწილში ყველანი არიან მოპატიჟებული, მაგრამ რჩეულნი ძალიან ცოტანი არიან. რას ნიშნავს ეს? აი ეს რჩეულნი არიან ცოტანი. აი ეს რჩეული ადამიანები იყვნენ ცოტანი. იქ განათლებაზეა საუბარი. ამ ბრბომ რა თქმა უნდა გადაუარა, როგორც ოკეანის ტალღა, ისე გადაუარა, გაანადგურა ყველაფერი და გაანადგურა ინტელექტი. მეგობრებო, რაც უძვირფასესია, რაც ოქროზე ძვირფასია, მას არ აქვს, მას ვერ აწონი, ვერ გაზომა, ვერაფერს ვერ გაუკეთებ. ინტელექტი ეს ისეთი რამ არის და სიბზნე ხომ არის და არის, რომელიც სახარება გვაძლევს და ბძნული ნაწარმოებები და ბძნული რაც არის შექმნილი ადამიანის მიმართ, მიერ ადამიანის მიერ, ეს არის ხელოვნება და ლიტერატურა და ასე შემდეგ, ნუ ყველაფერი ეს და მთლიანად მხატვრობა და ლიტერატურა და ყველაფერი რო ვთქვა. აი რატომ შექმნა ადამიანმა ეს? ეს შექმნა ადამიანმა იმიტომ რომ ასწავლოს მომავალთაობას, რომ ასწავლოს მომავალთაობას, რომ როგორ უნდა ვიცხოვროთ, რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა უნდა ვაკეთოთ, რა არ უნდა ვაკეთოთ. ავიღოთ ჩვენი
სასიკადულო ვეფხის ტყავოსანი, რომელსაც თავი მოგვაქვს სოფლიოში, ასეთი ნაწარმოები არ არსებობს, არსებობს მხოლოდ ერთი სახარება, რომელიც დგას ვეფხის ტყავოსის ბაღლა, მეტი არაფერი. Да, же вебхис ყავოსანი, ну იქ ვაჟას ნაწარმოებები და მე აღარ მაქვს საუბარი, უბრალოდ რატომ ამბობდნენ ესენი, რატომ ხატავდა აი გენიალური მხატვრები, რატომ იყვნენ რომ აი შედევრები დაგვიტოვეს? იმიტომ რომ ამაზე თაობები უნდა აღზრდილიყო. უნდა აღზრდილიყო და აქ რა იყო, იცით, აქ ემოციას გამოხატავ, როცა შეხედავ სიქსტის მადონას, რა თქმა უნდა, თუ იცი მისი შინაარსი, ჩვენ სიქსტის მადონას ვისაუბრებთ, მე გავარჩევთ ამას. აი სიქსტის მადონას, ან ნებისმიერი ნახატები ავიღოთ ჩვენ და ემოციას გამოხატავ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე რო ჩაწუდები რა არის, უკვე გონებით რომ იმუშავებ, რომ აი ეს ნახატი თურმე არის ადამიანის ერთი სხეული. აი აქ უკვე სხვანაირად არის უკვე, მართალია ემოციას მაინც გამოხატავ მითუმეტეს, მაგრამ აქ გონება მეტი არის ვიდრე ემოცია. აი ეს არის ადამიანი, აი ეს არის ადამიანი, რომელიც არის შინაგანად შემოქმედი, შინაგანად აღზრდილი, ასე რომ ვთქვათ, აი ხელოვნების ნაყოფებზე, რაც არის ხელოვნების შედევრებზე აღზრდილი ადამიანი. იქ რა თქმა უნდა თეატრი მაგხედელობაში, იქ მუზეუმები და ასე შემდეგ. საერთოდ უნდა იზრდებოდეს ადამიანი აი ამ გარემოში. მე ახლა უყურებ, რომ როდესაც ჩემი პატარობა ბაღონდება, ბავშვობა, მახსოვს რომ დავდიოდით ხოლმე კინოში, რა თქმა უნდა, მე მუზეუმში, რა თქმა უნდა, კონცერტებზე, ძალიან საინტერესო კონცერტები იყო მაშინ, ტარდებოდა ძალიან კარგი და ეს ყველაფერი იყო ძალიან საინტერესო. ამით ვიზრდებოდით ჩვენ, ჩვენ თეატრში ვიზრდებოდით. დღეს ადამიანი არის 35 წლის, 45 წლის, თეატრი არ იცის სად არის. და ეხლა როგორ ვთქვა მე, რომ ეს ადამიანი არის აღზრდილი? გაზრდილი არის, მაგრამ აღზრდილი არ არის. რატომ? იმიტომ რომ ის არ ეზიარა იმ დიდებულ ქმნილებებს, იმ დიდებულ ხელოვნების ქმნილებებს, რომელიც რომ არის გონებას, ასე რომ ვთქვათ, წრთნის გონებას და ეს გონებრივი ადამიანი ემოციას ყოველთვის თრგუნავს. და ემოციაზე მაღლა დგას. ამიტომ ვთქვი მე დასაწყისში, რომ მსოფლიოში თანდათან ეს ემოციური ომი ვითარდება, იცით? ომი, ემოციურობა ვითარდება და ეს იწვევს ომს. და რატომ? აი ემოციური ადამიანს აქვს ერთი ასეთი გამოთქმა: რაც მე არ მომწონს, ის არ შეიძლება იყოს ჭეშმარიტი. აი წარმოიდგინეთ, მეგობრებო, რაღაცას რაღაც არ მოეწონა და არ არის ჭეშმარიტი. მე ერთხელ და ორჯერ არ მეთხელ ყოფილა, იმიტომ რომ მითქვა ზოგიერთი აი სახარებაში ნახეთ რა წერია, ან რუსთაველს ნახე რა წერია, რა უწერია, აი ესეთი რაღაცა მომენტი რო ყოფილა შესატყვში, მითქვავს რომ აი ეს ასე უნდა იყოს. იცით, იმ წუთში აგრესია წამოვიდა. როგორ მე ვიცი ესე და როგორ ვიღაცამ რაღაც დაწერა, როგორ შეიძლება ეს? მე ერთი იყო კიდევ ასეთი რაღაცა, იქ საუბრები ყოფილა კუთხურობაზე, რო კუთხურობა ეს ჩვეულებრივი ამბავია და აქედან იწყება უკვე ლიტერატურაში ხდება ეს ყველაფერი და როდესაც მიუნიშნეს რომ აი ეს გამოთქმა მართალია ის კუთხურია, მაგრამ ის მას ეფუძნება ლიტერატურა და ასე შემდეგ და რო წავაკითხე სხვა წიგნი, მე აი ესეთ პროფესორის წიგნი მეუთხარი ესეთი, ეგო ვიღაცისო დაწერილი არისო არა სწორიაო. იმდენად მაპატიეთ ამ გამოთქმისთვის, ეს ადამიანი იმდენად ჯიუტი იყო, აი ჯიუტი იყო საერთოდ. და სხვათაშორის ვიტყვი ხმამაღლა და ეს იმ სიჯიუტებ გადაიყოლა თან მე ეს ახალგაზრდა კაცი, რატო იცი ჯიუტი იყო ყველაფერში. სიჯიუტემ გამოიწვია ისეთი დაავადება, რომელიც იყო განუკურნალი. აი ეს დაავადება და იქ ჩართული იყო სხვადასხვა ქვეყნების, ის ვერაფერი ვერ უშველეს. რატო ვერ უშველეს? იმიტომ რომ სიჯიუტემ გამოიწვია ესე ჯიუტი, არ შეიძლება ჯიუტი იყოს. გენიოს ვარ უდაც, კი მე მგონია ეს ასე არის, მაგრამ აი გოეთემ ასწავლის რომ ასე არაო, აი ასე არისო, ვაჟამ ასწავლის, აი ესე კი არა, შენ რო გონი აი ასე, უნდა დაუჯერო, იმიტომ რომ ის გენიოსია და უნდა დაუჯეროთ. აი ეს არის. ეხლა მე მინდოდა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რაღაც მეთქვა ამასთან დაკავშირებით და აი უყურეთ რა ხდება
კაცობრიობაში ეს ემოციური ადამიანების რაოდენობა მატულობს. ეხლა შეიძლება 80-იც იყოს და 85%-ის, ახლა ამას ზუსტად ვერ იტყვის, მაგრამ შანს ბოლო 30 წლის განმავლობაში მე ამას მოგახსენებთ მე ჩემო მეგობრებო. აი ეხლა ამ ემოციურობაზე რას ამბობს ადამიანი, რომ მე თუ ეს არ მომწონს, ის არ არსებობს, ის არ შეიძლება იყოს. მეორე სხვანაირად ამბობს, მესამე ერთი და იგივე მოვლენას 10 ადამიანი სხვადასხვანაირად, 100 სხვადასხვანაირად, 1000 სხვადასხვანაირად იტყვის. ეხლა რა ხდება? ხდება ყველა არის ერთმანეთს დაპირისპირებული და რა ხდება მეგობრებო? ყველა არის ყველას წინააღმდეგ და ყველა ომს უცხადებს ყველას. აი სადამდე მივიდა უარყოფითი ემოციური უარყოფითი ემოციების გამოხატვა და აი ესეთი მდგომარეობა. ხედავთ, ყველა ყველას წინააღმდეგ არის და ყველა რო ყველას წინააღმდეგ არის, ეს 80-85% კაცობრიობა სანამდე მივიდა. არ მივად თვით დაღუპვამდე და მივდივართ კიდეც. მე ახლა მოგახსენებ ძალიან უბრალო მაგალითს, აი რომ ყველასათვის იყოს ასე რომ ვთქვათ ადვილად ასე რომ ვთქვათ გონებრივი მისაწვდომი და ასე ძალიან იოლ რამის გეტყვით. საბჭოთა კავშირი როდესაც დაინგრა ადამიანის, ესე იგი ადამიანები ელოდნენ რაღაც ახალს. რაღაც ახალს. აი ჩვენს ველოდით რაღაც ახალს, რომ აი ჩვენ დაინგრევა საბჭოთა კავშირი და ჩვენი ეროვნული მოძრაობა მოიტანს იმას, რომ ჩვენ ვიქნებით ასე ვიცხოვრეთ, ისე ვიცხოვრეთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი იყო გონების გარეშე. ყველაფერი იყო გონების გარეშე. არავის არ უთქვამს, ხვალ რა უნდა გავაკეთოთ. სხვათა შორის მე წეღარ ვთქვი, პროლეტარიატის ბელადი რო იყო, ლენინი და ვიცი რეებს გამოლაპარაკოთ, მაგრამ ავანტურისტი კაცი იყო, მართალია, მაგრამ უყურე რა თქვა, ესე იგი ყველაფერი, რაც ერთი დაწერა კარგი, რა ვაკეთოთ? თუ სხვა შორის ეს რა ვაკეთოთ ძალიან კარგი ნაწარმოებია. მე არ ვამბობ ახლა იქ იდეები რაღაცები. აი თვითონ რა ვაკეთოთ? ჩვენ აი ეს არავინ არ ვთქვით. რა უნდა ვაკეთოთ ხვალ? ხვალ ხვალინდელ დღეს მოიტანს თავისუფალი საქართველო. კარგი ბატონო, კი მოიტანა თავისუფალი საქართველო, მაგრამ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ თითოეულმა? არავის არ აინტერესებს და არც არავის არ უთქვამს და ეს იდეა ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის იდეა ავიდა, რა თქმა უნდა, კულმინაციაში, გამოეცალა მას საფუძველი, რომელიც საერთოდ არ ჰქონდა და დაიმსხვრა. და რა ხდება? ეროვნულ მოძრაობას ეხლა ხმას ვეღარ ამოიღებ, იმიტომ რომ ეხლა რომ ეროვნულ მოძრაობაზე ხმა ამოიღო, ის დაგისტეს ვიღაცა. რატომ იცით? იმიტომ რომ ეს იდეა მოკვდა. ეს იდეა მოკლეს. ეს იდეა აღარ იცოცხლებს. ზოგადად საუკუნე უნდა გავიდეს. საუკუნის მერე რა იქნება ამ საქართველოს დედა ისა მიწაზე კაცშვილმა არის. აი მე ვამბობ ამას. და ეს არა ერთისგან თქმულა კიდეც რო იცოდეთ, მაგრამ ეხლა ვთქვათ, აი დაინგრა საბჭოთა კავშირი და რა ადამიანი ელოდა ახალ ცხოვრებას, ახალ რაღაცას. მომავალი არ ჩანს, გეგმა არ არის, რა ვაკეთოთ არავინ არაბობს. არის რაღაცა ქაოსი და აი ამ ქაოსმა, ჩემო ძვირფასებო, გადააგდო ადამიანი ემოციაში. იმიტომ რომ აზროვნება აღარ იყო საჭირო და ემოციებით ვიყავით. აუ, აი, ხელები მუშტების ქნევა და ასე ისე და ბოლოს რა, არაფერი. არაფერი და გადავარდით ემოციაში. ემოციაში გადავარდით. დაიწყო ყოფილი საბჭოთა კავშირში ასე ცრუ მეცნიერული კვლევები. მე ეს ვიცი აქ საქართველოშიც იყო, ცრუ მეცნიერებით გაივსო მთელი ქვეყანა საბჭოთა კავშირშიც, ყოფილ რესპუბლიკებში. რა თქმა უნდა, მეტნაკლებად ახლა ყაზახეთში არაფერი არ იქნებოდა, იმიტომ რომ ისინი ძალიან დიდი ისინი არ იყო მაინც და მაინც და იქ შუა აზიაში, მაგრამ აქ უკრაინა იყო, აქ საქართველო იყო, აქ ცოტა ისეთი ერები იყო, რომელსაც ცოტა წარსული ისტორია და რაღაცა სხვანაირი აქვს და კულტურა სხვანაირი კიდევ. მე ამას არ შევადარებ ხებს, რა თქმა უნდა, აი ამათ რო ეს გამოეწა, გუკა გადავიდნენ ემოციებში და რა დაიწყო? ემოციები დაიწყო და დაიწყო ცრუმეცნიერება. დაიწყო ცრუმეცნიერება, ცრუმეცნიერება ხალხი ჩარდ. დაიწყო ჟურნალების, გაზეთების გამოშვება, ისეთი რამეები წერებოდა, ზოგმა პლანეტა აღმოაჩინა, სადაც ერთიერი ცხოვრობს, ზოგმა აღმოაჩინა რაღაცა
ისე ფრინავი თეფშების სადგური, სადაც დაფრინდებოდნენ ეს ფრინავი თეფშები, მე ისა და ისინიც კი გამოაცხადეს, რა ქვიან, წლები 96, 95, 16, 17 წლებში, აი ამ და ამ ადგილას თბილისის ზღვაზე ჩამოფრინდებიან ისინი, მის მე გავიდა, რამდენი წელი გავიდა, ჩემო ძვირფასო არავინ არ ჩამოფრენილა, 25 წელი გავიდა მის მე. Da mer odesats es vamkhile იცით რა არის, აქ სხვა რაღაცები იყო, მე აღარ ვიტყვი ამაზე, იმიტომ რომ ცოტა სხვა თემა არის, მე სხვა რამე მინდა მოგახსენოთ. გაჩნდა ეს რომ მეცნიერება და ვინ ჩაუყარა საფუძველი ცუ მეცნიერებას? მეცნიერებაში და ლიტერატურაში ყოფილი საბჭოთა კავშირის ნობელის პრემიის ლაურეატებმა, ბატონმა სოლჟენიცინმა და ბატონმა სახაროვმა. ეს ის სახაროვია, რომელმაც ჩვენ 9 აპრილის მერე გვიწოდა იმპერია. და იმპერიას ჩაგრავენ თურმე და იმპერია ვართ თურმე ჩვენ და თვითონ არიან ესე იგი ნუ არ ვიცი მქადაგებლები წესრიგის ბატონო და რა თქმა უნდა სიბნისა და ასე შემდეგ და ეს იყო მოწმე რესპუბლიკების და მოწმე ხალხის ერთიანი ოჯახი და ასე შემდეგ და ასე ეს სახაროვი იყო ზუსტად და რომელმაც ძალიან ცუდად მოიხსენია ქართველი ერი და თვითონ საქართველო და მაგრამ მე აღმოჩნდა იქ და ყველა ორივე მიიღო თავის პასუხი. ახლა უფრო წარმოგიდგენია თქვენ, როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთში ეთანხმებიან და უშოთ, არა ბრძენი ხალხი არიან, რომელსაც ნაკითხი სიბზნე აქვს და რაღაცა, ისინი ერთმანეთში რო არიან, ისინი ერთმანეთს არეკამათებიან, იმიტომ რომ ერთმა იცის მეორე რასიბზეს ფლობს, ამ მეორემაც იცის პირველი რასიბზეს. ამიტომ ისინი არ კამათობენ. კამათობს ბრბო. და ეხლა მე გეტყვით, სოლჟენიცინმა და სახაროვმა, როდესაც ერთმანეთს შეაჯერეს თავიათი პროგრამები, აღმოჩნდა ერთი ალთას, მეორე ბალთას და ატყდა მეთ შორის დავა. რატომ? იმიტომ ორივე ცრუები იყვნენ. აი იმ საკითხებში, რომელი საკითხებსაც მათ ჩაუწყეს საფუძველი. ეს იყო ცრუ მეცნიერება. და იმ ცრუ მეცნიერება ზუსტად მაგათგან დაიწყო და გადაედო მერეს უყველას და ესენი იყვნენ რა თქმა უნდა ავტორიტეტები იყვნენ, ეხლა ასეა თუ ისეა, ეხლა ხელშვე წამოკრავ, მართალი არის ავტორიტეტები, მაგრამ ამ ავტორიტეტებმა ზუსტად შექმნეს ცრუ მეცნიერთა თერი პლეადა რუსეთში, საქართველოში, უკრაინაში და სხვა რესპუბლიკებში კიდე და შეიძლება საზღვარგარეთაც კიდე, მე ხა საზღვარგარეთს ვერ გეტყვით, მაგრამ ცოტა იქიდანაც ისმის ისეთი რაღაცები, მაგრამ ერთი კი კარგი იდეა იმასა, ეს ინფორმაცია მომივიდა მე, რომ ერთმა ამერიკელმა მეცნიერმა, თუ არ ვცდები, ამერიკელმა თუ ამერიკელ მეცნიერმა თქვა, რომ თუ უცხოპლანეტელები ჩამოფრინდებიან, ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ ისინი იქნებიან ზე განვითარებული არსებები. ადამიანები არ ამბობს, არსებები. ადამიანი არის მარტო დედამიწაზე, სხვაგან ადამიანი არ არსებობს. და ნუ ფიქრობს რაღაცას ვიღაცა, რომ სადღაც არის ადამიანი, ეს არის ტყუილი. და გატყუებენ და თქვენ ტყუილდებით, იმიტომ რომ თქვენ გონებას არ ამუშავებთ და თქვენ გნებავთ, ბაპატეს ყველაზე არ მაქვს საუბარი, თქვენ გნებავთ ემოციებზე, აუ ვიცი იქ ჩამოფრენილა ვიღაცა და რაღაცა, რა ვი ჩამოფრენილა, რა ჩამოფრენილა, სად ჩამოფრენილა, ის მეცნიერი ამბობს ამას, რომ ფრთხილად ვიყოთ, რომ მართლა ვინმე ჩამოფრინდეს აქ, ასე რომ ვთქვათ, ცოცხალი არსება, ჩვენ ფრთხილად უნდა ვიყოთ, ისე არ მოგვივიდეს, როგორც ესპანელი დამპყრობლები შეიჭრენ, რა თქმა უნდა, სამხრეთ ამერიკაში და ადგილობრივ ხალხს რა გაუკეთეს. აი ასეთ დონე, ასეთ ებაში არ მოუყვეთ ჩვენ ცხაფანგში. აი ესეთი რაღაცა. ესე იგი, იმ კაც, ის კაცი ამბობს იმას, რომ ჯერ არავინ არ ჩამოფრენილაო და ჩვენო ფრთხილად ვიყოთო, ამას ამბობს და აქ ვიღაცა მიმტკიცებს, რომ აკო ჩამოფრენილან კიდეცო, არიან კიდეცო, მეო ვიყავი მათთან ერთადო, წამიყვანესო, ჩამომიყვანესო და 1000 ზღაპრები ხდება. მეგობრებო, ამას ზენია ეს ყველაფერი, რომ ადამიანი ლაპარაკობს, ვერ ამტკიცებს, არც ამტკიცებს, მაგრამ ყובה რაღაცა აბდაუბდას. მე მახსოვს ძალიან კარგად ეროვნული მოძრაობის პერიოდი იყო, უფრო სწორად, აი პირველი ჩვენი ეროვნული მთავრობა რო ავირჩიეთ, მაშინ
და თავრობის სახლის წინ ახ ხშირად ხდებოდით ხოლმე ნაცნობები ერთმანეთს აზრებს უზიარებდით და მოვიდა ერთი ქალბატონი და ვითხა იცი თო მე ერთი რამე უნდა გითხრათ რომ ჯერ უსმინა ჩვენ საუბარს და მე თქვენ მინდა ერთი რამე საინტერესო რამე გითხრათ რამეთქი და მე ხილვა მაქვს ხოლმეო და მე ვიხილეო საქართველო იყო გაბწყინებულიო და აი თელი დედამიწაზეო ეს ერთი პატარა კუთხე და პატარა ადგილი ისე იყო გაბწყინებული რომ თავისი ბწყინვალებით ფარავდა თელს დედამიწას თელ კაცობრიობასო აი ესეთი იყო და დამიჯერეთ ნახეთ თქვენ თუ რა მოხდება ცოტა ხანშიო და ძალიან კარგად ვიცით რა მოხდა ცოტა ხანში და რა მოხდა და რა ხდება დღეს და რა მოხდება ხვალ კიდევ იმიტომ რომ ეს აი ასეთები ცოტა კი არ იყო ძალიან ბევრი იყო იმიტომ რომ ესენი იყო ხო ეხლა რატო ხდება ეს მეგობრებო აი ძალიან საინტერესო არის ეს რატო ხდება. გზნობები რა თქმა უნდა ჭარბობს გონებას, ეს არის ემოცია. ემოცია შემდეგ უკვე გადადის ასე რომ ვთქვათ უკვე ეს ემოცია უკვე გადადის თანდათან ილუზიაში. ხო, რაც უნდა მოგახსოვოთ. ესე იგი თანდათან გადადის ილუზიაში. ილუზია უკვე რა არის, იცით? სინამდვილის საპირისპირო მდგომარეობა არის ილუზია, როდესაც ილუზიიდან გამოდიხარ, უცებ შენ ხვდები უკვე რეალობაში. ადამიანს რეალობა არ უნდა. ადამიანს უნდა სულ ილუზიაში იყოს. ახლა ამისი კარგი ისინი გვაქვს ჩვენ, რა ქვია, როგორ გადავარდეს ადამიანი ილუზიაში. ახლა თუ ადამიანს არაფერი ემოცია არ აქვს, არის ჩაკეტილი რაღაცა ეს და ეძებს ემოცია, რა უნდა გააკეთოს? ან უნდა დალიოს, ალკოჰოლი მიიღოს, ან ნარკოტიკი უნდა მიიღოს, ნარკომანია. ნარკოტიკს მიიღებს ან ერთს, ან მეორეს და აი ემოციებშია, მე რა და კარგად გძობს თავს, ძალიან კარგია. აი ხედავთ რა ხდება? ადამიანი გარედან იღებს ემოციას, აი ეს. თუ უცებ რაღაცა არ მოხდა. იმიტომ რომ მას წყურია ემოცია და წყურია რომ ილუზიაში იყოს. ილუზიაში ძალიან კარგად გძობს თავს. მე ძალიან კარგად ცხოვრობს, ну, არის ეიფორიაში, რო ვთქვა. მაგრამ ილუზია არ ჩერდება ერთ ადგილას. და შემდეგ რა არის? ადამიანი თანდათან ჭკუას უსტობს. და ილუზია გადადის შიზოფრენიაში. აი ნახეთ, ემოცია, ილუზია, შიზოფრენია. აი დააკვირდით როგორი მიმდევრობა არის. აი შიზოფრენიკი იყო შიზოფრენიკები იყო რა ჰიტლერი შიზოფრენიკი იყო აბარა იყო თელ ხალხს გადარია ხალხი როგორ იცი და ხალხმა ირწმუნა მართლა ირწმუნა და რომ გამოდიოდნენ იყო ერთი ისა და მიტინგებს მართავდა და თელი აბავდა ირწმუნა ისე სხვათა შორის მე ერთ რამეს ვიტყვი და არ დავბალავ ჰიტლერმა ისეთი რამ გააკეთა რაც სოფლიოში ვერ გააკეთა ეკონომიკაში 5 წელიწადში ეკონომიკას დააყენა ფეხზე და ხალხმა დაიჯერა რომ ეს კაცი ეკონომიურად ესეთ დღეში ჩააგდო ქვეყანა გამოიყვანა ეკონომიური სიდუხჭირიდან დააყენა ფეხზე აი სამხედრო შექმნა რაღაც სასწაული ის და დაუჯერეს ამას ყველა დაიჯერებდა ახლა გერმანელ ადამიანს ვერ ეტყვიო შენ რატო დაიჯერე კიდე გეტყვის იმიტომ დაიჯერეო რომ ეს გააკეთა კი გააკეთა მაგრამ მე ამას რისთვის უნდა გამოეყენებია ეს იყო უბედურება თორე ის რაც წარმატებები ქონდა ჩვენ იმას ნუ უარყოფთ სხვათაშორის ბევრს ქონდა ასეთი რაღაცეები გასაკეთებელი მაგრამ ჩაფლავდა სულ ამან ვერა აბა გააკეთა ბოლომდე ახლა ეს უნდა ვთქვათ მაგრამ მე ეს რას ემსახურებოდა ეს ხო საშინელება არის ეს იყო სოფლიოში ასეთი რამე არ მომხდარა არც ატიკურ პერიოდში არც მის მერე და ახლაც რა თქმა უნდა ღმერთმა გვაშოროს კიდე ასეთი რამ მაგრამ რა იყო ეს ემოციებზე იყო აგებული ეს კაცი ამ ემოციებით დაიპყრო თელი გერმანელი ერი და ნახეთ რა ამიტომ შიზოფრენია ეხლა მე არ მინდა ვთქვა შიზოფრენიის მომენტები საქართველოში უამრავი გვაქვს და ყველგან მარტო საქართველოში არ არის რუსეთში რომ ნახოთ რაღაცები ხდება და ესე ადამიანი არ უკვირდება რაღაცას არც აზროვნებს არც ისა და რაღაცას ასე რომ ვთქვა რაღაცა წამოისვრის ისეც რომ
ეს არის ნამდვილად შიზოფრენიის ნაყოფი. ესე იგი, მეც მინახავს, იცით რა, ერთი საერთოდ ერთი ძალიან ისეთი მომენტი იყო ჩვენს, აი 90-იანი წლები იყო თუ 2000 ეს პერიოდი იყო, მესამე ათასწლეულის დასაწყისი. იქამდე მივიდნენ რომ ზოგიერთმა იმდენად ითავხედა, რომ ვეფხისტყაოსანიც კი გააკრიტიკა. გააკრიტიკა ვეფხისტყაოსანი და საინტერესო ის არის, რომ შენ რო აკრიტიკებ ამას, აი თვითონ რაღა კრიტიკა ადვილია, მაგრამ ჭეშმარიტი კრიტიკა ძალიან ძნელია. კრიტიკა ადვილია, კი, გავაკრიტიკებს უყველას, აი ესაც მინდა გავაკრიტიკებ, მაგრამ ეს კრიტიკა რას მოიტანს? არაფერს კარგს არ მოიტანს, იმიტომ რომ შენ ჭეშმარიტი კრიტიკა არ იცი. იმიტომ რომ შენ ჭეშმარიტებიდან შორს ახადარ, ვის აკრიტიკებ? და ნუ ასეთი რაღაცები მოხდა. Ну, არის კიდევ სხვადასხვა ის, ვის არ იმაშებოდნენ. კი არა, ერთი არის, რომ ჰომეროსაც კი ყავდა პიროვნება, რომელიც აკრიტიკებდა ჰომეროს. და ბოლოს ამ კრიტიკოსმა იქამდე მიაღწია, რომ ესე იგი ძალიანად მისი კრიტიკა და ყველაფერი გააცამტვერეს ჰომეროსის სიცოცხლეშივე. გააცამტვერეს საერთოდ და ეს პიროვნება ცნობილია როგორც რომ ესე იგი ვაი კრიტიკოსი. აი ესეთი პიროვნება, ამაზე ცალკე ვიტყვი მე კიდევ, ეხლა არ არის მაგისი დრო და რაღაცა. ესე იგი კრიტიკა სწორედ იყო და მე მყავდა ერთი ნაცნობი. ეს კაცი უბრალოდ ვაჭონდა მაღაზია ქონდა რაღაც თელიაბავი და სულ რამდენს გავილიდი ხოლმე, ვეტყოდი გამარჯობა, გაგიმარჯო, საცო, იცი რა უნდა გითხრა და აკრიტიკებდა, აკრიტიკებდა, სულ ყველას აკრიტიკებდა. სულ ყველას, პოლიტიკოსებს, სულ ყველას აბსოლუტურად, ეს ასეთია, ისეთი. მე მეუთხარი ერთხელ. მეუთხარი ისე რომ ესეთი და ისეთებია, შენ როგორი ხარ, მეუთხარი. აი ისო ისეთი, ის შენა ხარ, მეუთხარი. და მე ვარ მეთქი, ის რომ ისეთია. ჩვენ რო ვიყოთ, მეუთხარი, სხვანაირი, მაშინ თავრობა სხვანაირი გვეყოლება. რაც ერიო, ის ბერიო, მორჩა გათავდა. არა, ამან არ დაივიწყა, მაინც და არ დაიხია უკან, მაინც აკრიტიკებს და მე ვთქვი დაანება თავი კრიტიკას, დაანება, არ დაანება თავი და ბოლოს ისეთი და სუიციდით დაამთავრა თავის სიცოცხლე ახალგაზრდა კაცმა. აი ეს იყო, აი ამ რა მოაქვს კრიტიკას. მე მეორეს გეტყვი, კრიტიკას და კიდევ არის აქ სხვა რაღაცები, კრიტიკა არის უფრო სწორად იწყება ონკოლოგიური დაავადება. კრიტიკის ნაყოფი შეიძლება იყოს. მე არ ვამბობ რომ აი ახლა ვისაც ონკოლოგიური ის ყველა კრიტიკა უყურა, არა, მე ვუყურა. მაგრამ ერთ-ერთი არის ონკოლოგიური დაავადების ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს კრიტიკა და ამ დროს თვით კრიტიკაც კი. აი მე ეს ვერ გავაკეთე, მე ის ვერ გავაკეთე, მე და სულ ღრნის თავის თავს ეს ადამიანი ღრნის და შეიქმნება მე იქ დაავადება, რომ მე ის დაავადება ღრნის თვითონ ამ ადამიანს. წარმოგიდგენიათ რა ხდება? ესე იგი ჩვენ რასაც ვაკეთებთ, უკან გვიბრუნდება. ამიტომ ჩვენ ნუ გავაკეთებთ ისეთ რამეს, რომელიც უკან დაგვიბრუნდება. აი მე გეტყვით ერთ მაგალითს კიდევ. ერთი პიროვნება იყო და არის დღეს, ხო და თარგმანი არის ის, თარგმნის რაღაცა კალენდრებს და გვარი ვერ გადათარგმნა, იმიტომ და კალენდარი არის, ავტორი არის გერმანელი თუნი და ტუნად თარგმნის, რატო იცი? ტუსან ჰაში რო წერია, ეს თუთი გითხება, ეს არის ის და თარგმნელობით საქმიანობას ეწევა ასეთი ადამიანი. Ну, იქ ბევრი შეცდომებია, აღარ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ საქმე რაშია, იცით? ამა რო გააკეთა ეს ყველაფერი და მე როგორც კი ესე იგი დაინახა, რომ აქ მე კალენდარს უშვებ, რამდენი ხანია უკვე. ჰადგა და ძალიან დიდი სი დაწერა, კრიტიკა, რა ვიცი, რაღა არ დაწერა, კორიანტელი დამაყარა თავზე, აქეთ იქით თელი ამბავი და რა მიიღო, იცით? მიიღო ის, რომ როდესაც ადრე ჩემი იყიდებოდა 2 და მისი იყიდებოდა ესე იგი 1, ერთი 2-ზე იყო ასე. ასე რომ ვთქვათ, 4 რო გაიყიდებოდა ჩემი, მისი 2 იყიდებოდა. ეს მე ვიცი თვითონ მონაცემები მითხრეს, სადაც იყიდებოდა ჩვენი კალენდარი. ჩემის და მისიც. და როდესაც კრიტიკა და გაზეთში დაწერა, ვითომ მე ცრუ პიროვნება ვარ და ასე შემდეგ, მე გახდა მიიღო თავისი ძალიან კარგად. ჩემი იყიდებოდა 5 და იმისი 1. აი რა იცის კრიტიკა. ეხლა კიდე დაიწყებს კრიტიკას და საერთოდ გაქრება ემიდან, რა ქვია, მკითხველი საერთოდ არ მოგიდებს ხელს და მე იყო გამოხმაურებები, იყო ესეთი გაზეთში რომ დაწერა და იყო ერთი ამბავი, რომ
კაცი, რომელიც რომ თანავარსკვლავედს, ზოდიაქოს თანავარსკვლავედს და ზოდიაქოს ნიშანს ვერ არჩევს ერთმანეთს ძაგან. ხო, ეს შეიძლება ესა. Და კიდე სხვა რამეები, ამაზე მე ცალკე მექნება, როცა მექნება გადაცემა ცრუმეცნიერებს. აი ეს არის ცრუმეცნიერი. Და ერთი წიგნი დაუწერია. Ехла да იმ წიგში უბრალოდ ის წიგნი მე არ წამეკითხავს, მაგრამ მე რო სტამპიდან გამოვიტანე ჩემი წიგნები, იქ ქაღალდი იყო გახვეული და უბრალოდ ქაღალდი რო ვნახე გახვეული, წავიკითხე მე რა ქაღალდი და წერია ამის ის. წერია რომ ეს კაციო ერთ-ერთ წიგნობარზე წერენ რა, წიგნობარი კალმოსანი კაცი ერთი, ადრინდელი, იმაზე ისო იცით რასაკეთებდაო? ისო დაბადებული იყო თხის ქის ზოდიაქოშიო და უყვარდა თაში სიარულიო. ეხლა დააკვირდით მეგობრებო, თხის ქის ზოდიაქოში არავინ არ იბადება, იბადება თხის ქის ზოდიაქოს ნიშანში. აი ეს არის ის კაცბა ელემენტარული და აკრიტიკებს სხვას. აი იცით რა არის? აი ეს არის საშინელება. ეს კაცი ამ კაცს ეთქობა შეიძლება რაღაც დაავადება აქვს და ვერ უვლის იმას და ეს აღმოჩნდება სხვა. მაგალითად იყო რამოდენიმე მხატვრის ძალიან კარგი ნახატების მიხედვით, აი როგორ ნახატებს, როგორ ხატავს ადამიანი და როგორ გადმოსცემს აი ამ თავისი შინაგან ემოციას, რომელიც გადააქტილოზე, რა დაავადება ქონდა. აი მაგალითად პიკასოზე არის, თავიდან სულ სხვანაირად ხატავდა, მერე შეცვალა და მერე ბოლოს სულ სხვანაირად ხატავდა და აქედან აღმოჩენენ რა დაავადებები ქონდა მას. წარმოიდგინეთ. ისევე დაუშვათ როგორი დაავადება ქონდა, იგივე მხატვრული ლიტერატურა ვთქვა, ავიღოთ იგივე რაღაცა, ავიღოთ. აი წარმოედინეთ თქვენ, ავიღოთ დავით კლდიაშვილი. აი მე ერთი რამ მინდა ვთქვა, აი დავით კლდიაშვილი საოცარი პიროვნება, ასეთი მწერალი სოფლიოს არ აყავს. ეხლა თქვენ მეტყვით, ახლა დავით კლდიაშვილი რა დიდი მწერალი, ძალიან დიდი მწერალია. წაიგითხეთ მისი მოთხრობები, ერთი უარყოფით გმირს ვერ ნახავთ. სულ ყველა დადებითია. სასაცილოც არის, სატირალიც არის, ისეთი რამები უწერია, გაჭირვებაც, ძალხინებაც, ის სულ ყველაფერი აქვს, ეს იმერენცე ყველაფერი უწერია. მაგრამ ერთი უარყოფითი პიროვნება არ აყოს მას, სულ ყველა დადებითი პიროვნება. აი ეს არის გენია, რომელიც რომ აი უარყოფითსაც დადებითი ადამიანისგან გაჩვენებს და ეს საოცარი არის ასეთი რამ. აი მე ხა ეს გადაუხვიე ცოტა, მაგრამ ესეც ქმნის ემოციას იმის რომ აი ჩვენ დავუშვათ ესეთ. ეხლა მეორე მე მინდა ერთი ასეთი საკითხი გავეხილო, აქ ძალიან ბევრი ის არის საინტერესო. ჩვენ მინდა აი უბრალო შედარება მოვიტანო. რა ვახსენე წეღან, რომ ეს ადამიანი, ემოციური ადამიანები, რომელიც ქმნიან პლანეტაზე ამინდს, პოლიტიკური არის თუ ეკონომიური არის თუ რაც არის, თუ აი ეხლა ბოლო პერიოდში აკეთებენ ამ იმას შემოტევები და კოვიდი და რაღაცები და ხელოვნური გაკეთებულიაო და რაღაცა გასაგებია, ხო, ეს ხელოვნური გაკეთებულია რაღაც მესმის გასაგებია თუ როგორ არის, მაგრამ რატომ არის და რისთვის არის ეს, მე ეს მეცნიერების საკითხი არის და ნუ ჩემი საქმე არ არის ეს. მე უბრალოდ ანალიზს ვაკეთებ, მე არავის არ ვაკრიტიკებ, მე ანალიზს ვაკეთებ. ეს ასე არის, ის ისე არის. მე კრიტიკით არავის არ ვაკრიტიკებ. არ ჩემ კრიტიკოსებს ვინც ვაკრიტიკებს, მე არც იმას არ გავაკრიტიკებ. მე უბრალოდ ანალიზს ვიტყვი, რომ მან ეს არ იცის. დანარჩენი მასზე არის, რაც უნდა ისა თქვას, რაც უნდა ის გააკეთოს. კიდე დაწეროს გაზეთში, კიდე უარეს მიიღებს. რატომ მიიღებს? იმიტომ რომ ბუნებაში არის ესეთი კანონი, რასაც შენ გაისვრი, რასაც შენ დათესავ, იმას მიიღე, რასაც დათესავ, იმას მოიმკიო, რა სიტყვასაც გაისვრი, იმას მიიღე და ასე შემდეგ. აი ეს მინდოდა მე ყველაფერი მეთქვა, მაგრამ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი არის ის, რომ აი ეს ემოციურობა რა თქმა უნდა იწვევს სხვადასხვა დაავადებებს. აი მაგალითად დიდი სიხარული ან და დიდი სევდა, ეს გულზე მოქმედებს რა თქმა უნდა. დარდი თუ არის ადამიანს, თუ აქვს დარდი, ან და თუ აქვს ვინმეს მიმართ, აი უნდა რომ რაღაცი დაეხმაროს, ის ედარდება, ის ეცოდება, შეცოდება ადამიანის არ შეიძლება, იმიტომ რომ ადამიანის შეცოდება არის ადამიანის
ასე რომ ვთქვათ, მისი ასე როგორ გამოვხატო ეს იცით, როგორცაც ადამიანი ეწოდებათ, ესე იგი ადამიანი არის საწოდავი, იმიტომ რომ მას არ შეუძლია ის უმოძრაოა, ის რაღაცა, აი ეს არ შეიძლება. ადამიანს პირიქით უნდა შეაძლებინო. არ უნდა უთხარ შენ საწოდავი ხარ და რა, შეუნდა შეაძლებინო, გვერდში ამოუდგე დაუშვათ სიტყვით რაღაც იგით, აი ეს უფრო კარგია, ვიდრე შეწოდება. იმიტომ ეს შეწოდება და ეს დარდი პირდაპირ ელენთაზე მოქმედებს. აი ეს პირდაპირ ელენთაზე მოქმედებს. ეხლა ჩვენ აი ვიტყვით ხოლმე, რომ არის ვირუსების შემოტევა. აი ახლა ჩვენ ფაქტიურად ვა კოვიდის შემოტევა არის და რაღაცა არის. აი საინტერესო ერთი მომენტია, მეგობრებო, აქ. რა შეა საქმე? კოვიდი ჩვენსკენ მოდის, რომ დაგვიყროს თუ ჩვენ ვიწვევთ კოვიდ ჩვენსკენ? თუ თავისით. აი რატომ არის, რომ გაივლის კოვიდი, ყველაფერი დამთავრდება და ზოგ საერთოდ არს გაუვლია კოვიდი. ზოგმა ზოგ შეხვდა, ზოგის ცუდად დამთავრდა, ესეც ფაქტია. რატომ? ნოსტრადამუსი მე ერთხელ ვახსენე და კიდევ ვახსენებ მრავალჯერ. შავიჭირი იყო საფრანგეთში და ხოიც რა მოუვიდა მას და ეგ ოჯახი ამოუწყდა, მოვიდა ცოლშვილი გარდაცვლილი, ისევ წავიდა, ისევ მუშაობდა ხალხის გადასარჩენად. რატომ? იმიტომ რომ მას არ ეკარებოდა არაფერი. რატო არ ეკარებოდა? იმიტომ რომ ძლიერი მე ქონდა მას, საკუთარი მე ქონდა ძალიან ძლიერი და იმას არ მიეკარებოდა. აი როდესაც მეობა გაქვს ნაკლები, მაშინ აუცილებლად იმუნიტეტი იწევს დაბლა და დაბალი იმუნიტეტზე რა თქმა უნდა მოდის მერე დაავადებები. ასე რომ ადამიანი თავისი, აი მე მინდა ერთი რამ თქვა და ეს ინფორმაცია რომ მომივიდა, მე იმის დავადასტურო იმით, რომ მე ბავშვობაში მახსოვს, დაავადება იყო ძალიან იშვიათი რაღაცა, ის 1000 ერთხელ იქ მაგალითად დიაბეტი მე გამიგონე, ერთ ვიღაცას ჰქონდა, ეხლა ყველა მეორე დიაბეტი კი არის. რატომ? იმიტომ ემოციებში არიან და დიაბეტი ამან გამოიწვია ზუსტად. მაშინ ემოციებში არ იყო ხალხი, მაშინ იყო როგორ? აი ეს ითქვა, ეს დაიწერა, ეს უნდა გაკეთდეს და ადამიანი აზროვნებს, გლეხი რო გლეხი იყო ზოგმა. გაზეთის კითხვა არიცო და მე ისეთი გლეხებს ვარ მოსწრებული, მეგობრებო. არიცოდე გაზეთის კითხვა, წიგზე ხოცეთ მეტი ელაბარებ. მაგრამ აზროვნება ჰქონდა ძალიან კარგი და შესანიშნავი მოაზროვნეები იყო. ამიტომ იყო ისინი ჯამთელები. ამიტომ მე საბოლოოდ მინდა, რა თქმა უნდა, ეს თემა არ დასრულებულა ჯერ, მაგრამ ამას მომავალში გავიმეორებ კიდე და დავასრულებ, მე მგონი. ამიტომ მე ვამბობ, რომ ყოველთვის გონება, როდესაც ჯობნია ემოციას, გონება როცა მეტია ემოციაზე, მაშინ ადამიანი არის სრულყოფილი, სრულყოფილი მოაზროვნე და სრულყოფილი არ არის ის ემოციებში, არ არის ის რაღაცა ეიფორიაში, არ არის ის ყველაფერს უყურებს საღიაზროვნებით, უყურებს ისე ჭეშმარიტად, როგორც ეს კაცობრიობას შეეფერება. მადლობთ ყურადღებისათვის. დღეს ამით მინდა დავასრულოთ ჩემი საუბარი თქვენთან. კარგად ბრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.